აქედან თურქეთში პომიდორი რო გაიტანო 300% გაკ ბაჟი და იქიდან რო შემოდის პომიდორი ცრამდენია ბაჟი 0 ფაქტმეტრის დასკვნით ლევან ვასაძის ეს განცხადება არის ტყუილი საქართველოს დღეისათვის ერთ-ერთი ყველაზე ლიბერალური საგარეო სავაჭრო პოლიტიკა აქვს რაც მოიცავს გამარტივებულ საგარეო სავაჭრო რეჟიმს და საბაჟო პროცედურებს ასევე დაბალ საიმპორტო ტარიფს საქართველოსა და თურქეთ შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება მოქმედებს. შეთანხმება ქვეყნებს შორის ვაჭრობის ხელშეწყობასა და იმპორტზე დაწესებულ საბაჟო გადასახადების გაუქმებას ითვალისწინებს. აღსანიშნავია, რომ თავისუფალი ვაჭრობა ყველა ტიპის პროდუქტზე არ ვრცელდება. ეკონომიკურ თეორიაში მიჩნეულია და უკვე მრავალჯერ პრაქტიკამაც დაასტურა, რომ ყოველთვის უკეთესია ქვეყანას ქონდეს რაც შეიძლება ლიბერალური სავაჭრო პოლიტიკა, ანუ ეგრეთ წოდებული თავისუფალი სავაჭრო პოლიტიკა. ამ შემთხვევაში ქვეყანა მოგებული რჩება, რადგან იმპორტირებულ პროდუქტს ყიდულობს იაფად, მისი ექსპორტი უფრო მეტად იყიდება საზღვარგარეთ, საერთო ჯამში ვიღებთ სიტუაციას, რომ მოხმარებლების და მწარმოებლების ჩვენი ქვეყნის გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში იქნებიან, ვიდრე თქვათ ვაჭრობა ეკნებოდა მაღალი ტარიფების ან ქოტების ან ვაჭრობის სხვა შემზღუდავი ნორმების პირობებში. საქართველოს თურქეთიდან იმპორტირებულ პომიდორს ნოემბრიდან მაისის ჩათვლით საბაჟო გადასახადი აქვს 0%. ხოლო რაც შეეხება იმ პერიოდს, როდესაც საქართველოში ადგილობრივი მოსავალი მოდის, საბაჟო გადასახადი თურქულ პომიდორს 12% ეკისრება. თურქეთში ექსპორტისას პომიდორი საბაჟო გადასახადით არ იბეგრება. თუმცა თურქეთს ქართული პომიდორის იმპორტზე დაწესებული აქვს კოტა 600 ტონის მოცულობით. ჩვენ უკანასკნელი 3 წლის განმავლობაში საქართველოსა და თურქეთ შორის განხორციელებული პომიდორის ექსპორტ-იმპორტი შევისწავლეთ. იმპორტირებული პომიდორის ძირითადი ნაწილი საქართველოში თურქეთიდან შემოდის. საქართველოში თურქეთიდან 2012 წელს 10000 ტონა, 2013 წელს 14000 ტონა, ხოლო 2014 წელს 19000 ტონა პომიდორი შემოვიდა. ამ პერიოდში საქართველოდან თურქეთის მიმართულებით პომიდორის ექსპორტი საერთოდ არ განხორციელებულა. როგორც ვნახეთ, თურქეთიდან საქართველოში პომიდორის იმპორტის საბაჟო გადასახადი 7 თვის განმავლობაში 0%-ია, ხოლო დანარჩენ პერიოდში თურქული პომიდორის იმპორტი 12%-ით იბეგრება. საქართველოდან პომიდორის თურქეთში ექსპორტისას საბაჟო გადასახადი არათუ 300%, არამედ 0%-ის ტოლია.